Ehla, ki, minda gesaubrot, albat, am concretul model, bis, coelaze premialurta, coelaze, irvul, scarot, chatlul model, ze, romelicaris, ratknaunda, aseve, microtech, socomi, customi, ogond, marfiones, seriidan. Pogersene, bat, albat, rom, microtech, saux, amudeni, mehazi, esari, standardul, factory made B, romelic, ziritadat, canshodeba, nu, rogurs, masale, bizgan, nu, martevi, canshodeba, esari, tundat, scuti, romelic, șauidat, iteliperi, tarișeperili, șemdegaris, holme, concretul, signature series, romelic, rulie, ceapucie, armudenil, de itleba, standardul, factory made, bizgan, odnau, upro, premialurat, pe șemde, cu comodis, mai marfione, customi, romelic, განსხვავდება უკვე სრულიად შეფუთვით, მას მოყვება თავისი სტანდარტული პაუჩი, სადაც არის მოთავსებული ეს კონკრეტული მოდელი, ასევე ყუთიც ბევრად განსხვავდება და რაც ყველაზე მთავარია, სანამ დანაზე გადავალ, მთავარი მინდა გითხრათ, ესე იგი, ეს არის კონკრეტულად ამ მოდელებისთვის დამახასიათებელი სერტიფიკატი. Რომელიც ასევე ფოლადის ფირფიტაზეა წარმოდგენილი, ამ სერტიფიკატებზე დატანილია სრული ინფორმაცია ამ კონკრეტული მოდელის შესახებ. Ეს კონკრეტული მოდელები მზადდება ძალიან მცირე ტირაჟით, გამომდინარე აქედან, ნუ კოლექციონერებისთვის ალბათ ყველაზე სასურველი მოდელების სერია, რომლებსაც ისინი აგროვებენ. Ნუ ამ ფირფიტებზე სრული ინფორმაცია წარმოდგენილი თვითონ მოდელის შესახებ, იმ მასალების შესახებ, რაც არის კონკრეტულად ამ მოდელზე გამოყენებული, დამზადების თარიღია წარმოდგენილი, ვინ არიან უშუალოდ წარმოებლები, ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აქ არის ენტონი და შონი, ანუ მამაშვილი, მარფიონეები, რომლებმაც ეს კონკრეტული მოდელი დაამზადეს და ამ კონკრეტული მოდელის სერიული ნომერი 10, აი ესეთი მოკლე სერიული ნომერი, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ რაოდენობა ძალიან მცირე არის დამზადებული. Ნუ ეს არის ალბათ საუკეთესო კომპლექტაცია ამ კონკრეტული მოდელის, თუმცა აი გაგიკვირდებათ და ჩემი საყვარელი, ასე ვთქვათ, ანუ გამორჩე favorite მოდელი არის აი ეს ვინტაჟური მოდელი, რომელიც რაღაც გარკვეულ ხასიათს იმეორებს, გარკვეულ ხასიათს გამოხატავს თვითონ მის ერგონომიკაში და მის კომპლექტაციაში, მაგრამ ნუ შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი ეს მოდელი არის პრემიალური, არის ნომერ პირველი სოკომებს შორის. Nu, am concretul istoric, se pare că scolaze, gandma scolabeli, cina mormedi, armut genili, modele bite. Esaris, pirul rikši, scati stpauri. Anu, scati, mogar se nebat, esaris teuzi, romelic, sakma od tulat musa poebelia, da misi zeda piri, armut genil, relie pur, șeks nebas, toeps, monhvare blistoric. Anu, esaris, aeseti, relie pur, zeda piri, რომელიც საკმაოდ სასიამოვნოა, ეს არის ბუნებრივი, გამომდინარე აქედან, ნუ რაღაც სასწაულ ვაიბებს ქმნის მომხმარებელსა და მომხმარებელში გულისხმობ თვითონ ფლობელსა და თვითონ დანას შორის. გამომდინარე აქედან, ეს სკატი ხშირად გამოიყენება ხოლმე სხვა დანის წარმოებლებთანაც და ითვლება ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო პრემიალურ მასალად, ზოგადად ესეთი custom მოდელების დამზადებისას. Ну, ამ მოდელსაც რა თქმა უნდა ტრადიციულად საავიაციო ფოლადის სტარი აქვს. Ეს კონკრეტული მოდელიც წინა ფექტორი მეიდებისგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, ვაინერლოკით არის წარმოდგენილი და ამით განსხვავდება ის შესაბამისად ბრაუსგან, რომ ეს არის ფრეიმლოკი. Პირი აქ ხდება სპეციალური დაფერვით, ნუ აქ წარმოდგენილიდან მაგალითად აი ამას აღარ ვისაუბრე კონკრეტული ამ მოდელის განხილვისას, თუმცა ეს კონკრეტული დაფერვა, რა თქმა უნდა, არის ტონვოში, არის სტანდარტული დაფერვის პროცესით შესრულებული, დანარჩენი მოდელები, ანუ ყველანი არის აპოკალიპტიკი. Ანუ ეს არის მაიკროტექის სპეციალური დაფერვის მოდელი, რომელიც ხშირად გამოიყენება და ამ შემთხვევაში, ანუ ამ კონკრეტული შემთხვევაში აქ არის გამოყენებული ბრონზ აპოკალიპტი, ანუ ბრინჯაოს ელფერით შესრულებული აპოკალიპტური დაფერვა. რაც აი ულამაზესია, რაღაც ისეთ ზედაპირს იძლევა ეს კონკრეტული, აი კამერა თუ შეძლებს ამ ყველაფრის დაფიქსირებას, აი თქვენც კი აღთოვანებული იქნებით. Სხვა ხრივ, ეს არის იდენტური სტანდარტული ფექტორი მეიდებისგან, ფექტორი მეიდებთან მიმართებაში. Ну, რა თქმა უნდა, წარწერები სრულიად განასხვავებს მას სტანდარტული ფექტორი მეიდისგან. Პირველ რიგში არის ის, რომ
პირზე არანაირი წარწერა არ ხვდება, ერთადერთი წარწერა რაც ხვდება, ეს არის უკვე კლიფსაზე, სადაც წარმოდგენილია თვითონ Marfione Customs logo და წარმოდგენილია შემსრულებლების სახელი და გვარები და თვითონ მოდელის სახელწოდება. ასევე წარმოდგენილია სერიული ნომერი 10 და ნუ აი ესე გამოიყურება ჩვენი Marfione Custom Socomi. Რომელიც დამეთანხმებით რომ ძალიან მაგრად გამოიყურება ნამდვილად. Ну, тლიანი, ასე ვთქვათ, ხასიათი ბრონზის, ანუ ბრინჯაოს ფერებშია გადაწყვეტილი, თვითონ კლიფსი, ჰარდვეარი, ანუ ვინტები, რა ვიცი, თვითონ ეს ლაინერ ლუკის ენაც კი ამ ფერშია გადაწყვეტილი და ნუ შესაბამისად ძალიან ლამაზია. ძალიან მაგრად გამოიყურება. ერთი შეხედვით აი რო შეადაროთ, აი ნახეთ ეს არის Factory Made ზედა, ეს არის Marfione Custom. რაც ყველაზე მაგარია და რაც მინდა გითხრათ და რაც განასხვავებს ამ კონკრეტულ მოდელს მისი სიმყარიდან გამომდინარე, არის ასევე პირის სისქეც. ანუ პირის სისქე არის დაახლოებით ზურგიდან 4 მმ, რაც ნუ ფაქტიურად გარანტია იმისა, რომ ეს პირი ყველაფერს გაუძლებს.